Reu sabjost aus domare. Vado Georgi me auzilebat kithaut tkuens xiat erzer omtets presidents mi marted det sotachnistin kaha kojoridzem presidentis administratsiidan gipasuha tamasat smogi qebit. Manam de minda kithaut tkuen tu gaetsanit chueni eterit dekanozis bolos sitqit eset ko daskunintis sitqis fragmentebs sadats is ambobs rom stkhovdnen patriarkis qvelobis aghiarebas aseve meupe dimitrize da soso khanashulze khelis dadebas da amis sanatsot მისთვის თავისუფლების გარანტიას საძლევდნენ მას. Დიდი მადლობა ჩართვისთვის. Მეც თუ შეიძლება ინფორმაციით დავიწყებ, რომ ვერაფერ ამას ვერ გავიცნობოდი, იმიტომ რომ დილიდან ვიმყოფები ლაზურ დასახლება უბანში, რომელიც იხსნება ალისის თვალზე, აქ დღეს ჩვენ ღვთისმშობლობას ურძნის დაწურვას ვაპირებით, ამიტომ ეს ინფორმაცია არაა ჩემთვის ცნობილი და თქვენს ერთგულ მაყურებლებს მინდა უბრალოდ ინფორმაციის სახით თქვენი დამოწმებით მივაწოდო ერთი ინფორმაცია, რომ როდესაც შევთანხმდით თქვენ და მე, რომ უნდა მოსულიყავით მეორე დღეს ლაზი ცოლქმარი თქვენ სტუდიაში, თქვენ აღარ მოგეცათ ალბათ ტექნიკური მიზეზების გამო ამის საშუალება. არა, მომეცა ბატონ გიორგი, მე განმარტავ მაყურებლისთვის, ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გადაიღო ეს ცოლქმარი, რომლებმაც უთხრეს, რომ ისინი არ იყვნენ ის პირები, რომლებიც იმ დროს ცხოვრობდნენ პატრიარქის რეზიდენციაში, რომელ დროსაც სოსო ხანაშვილი თავის ჩვენებაში ყვებოდა. აქედან გამომდინარე მე პირადად გადაცემის წამყვანმა მივიღე გადაწყვეტილება, რომ სხვა შემთხვევაში არ იქნებოდა ისე საინტერესო ეს აუდიტორიისთვის, ამიტომ ჩათვალეთ არა ტექნიკურ, არამედ ჩემს პირად გადაწყვეტილებას ჩვენ ჟურნალისტზე დაყრდნობით, რომელსაც თქვა, რომ დიახ, მათ დაუდასტურეს, რომ ესენი არ ცხოვრობდნენ იმ დროს და ზოგადად ლაზური პროექტის შესახებ არ იყო ეს გადაცემა, ამიტომაც ბოდიშს გიხდით, თუ ასე მოხდა, ეს ჩემი გადაწყვეტილება იყო. აი ხო კი ვისაუბროთ დეკანოზის საქმეზე. კი, არა, ვისაუბროთ ერთ დეტალს დავაფუძნე, დავაფიქსირებ, რომ უნდა იცოდეთ, რომ ჩვენ ყოველთვის ვზათავარ და გვინდა ამ თემაზე საუბარი. ეს ცოლქმარი იყო ის ადამიანები, ვინც ცხოვრობდნენ და მათ ეს გითხრეს. ისინი აქ არიან ჩემთან, აი 5 მეტრში. მათ გითხრეს, რომ ესენი იყვნენ იმ სახლის მაცხოვრებლები, რომელთაც ცოტახნით ადრე მოუწყეს ასევე პროვოკაცია და დააბრალეს პორნო ფილმის გადაღება. გამოუძახეს პატრულს და ეს ყველაფერი გუშინ წინ მეუფე პეტრეს მარჯვენა ხელმა ანდრია სარიამ სოციალურ ქსელში ფართოდ გააშუქა. ამ თემაზე უნდათ მათ გამოსულა თქვენს ეთერში. ეხლა მე გავაგრძელებ, რასაც თქვენ მეკითხებით, იმას საუბარს უბრალოდ სოციალურ ქსელებზე ასე ინტენსიურად ვეპასუხოთ ჩვენ და სარგებლობ ამ შემთხვევაში. ბატონ გიორგი, თქვენ ხომ ხვდებით, რომ ეს თემა აქტუალური გახდა ოხანაშვილის ჩვენების ფრაგმენტის, ეს ვთქვათ, გავრცელების შემდეგ და ჩვენ სწორედ იმ პირებზე გვინდოდა საუბარი, ეს თქვენთანაც ვთქვით, თორემ აი ამ ლაზურ პროექტზე მაგალითად პატრიარქის გუშინ დელი განცხადების შემდეგ ლაზური პროექტი არ არის, ეს ის ხალხია, ვინც წლების განმავლობაში იმ სახლში ცხოვრობდა, თავის ღირსების დაცვა უნდოდა, თავის გამართლება და ის პიროვნებებიც აქ არიან, ვისაც ტერორისტებად აცხადებენ, ის არის ჩამოსულები, თურქულად ლაპარაკობს, ის არის ხალიბი და იმასაც თუ ჩართავ, დიდი სიამოვნებით მოვა ის ადამიანი და იმათი ნათესავებიც. ეს რაც შეეხება იმ გასულთემას, ეხლა ვინმეს რო არ ეგონოს, რომ ამ კითხვებზე არ პასუხობ, გავაგრძელოთ ეს თქვენი კითხვის. კი ბატონო, დეკანოზი ამ დასკვნით სიტყვაში ამბობს, რომ მისგან ითხოვდნენ პატრიარქის კვლობის აღიარებას და ასევე ხელის დადებას მეუფე დიმიტრიზე და სოსო ხანაშულზე და პირდებოდნენ ამის სანაცვლოდ თავისუფლებას. თქვენს თქვით ასეთი რამ ჩემს ეთერში, თუ კარგად მახსოვს, რომ ეს ჭანჭიკად გეჩვენებათ დეკანოზი ამ საქმეში. ხომ არ ფიქრობთ, რომ მართლაც პატრიარქის წინააღმდეგ რამე შესაძლოა იგეგმებოდა და მას ასეთი თანამზრახველები ყავდა, როგორც მეუფე დიმიტრია და სოსო ხანაშვილი, თუ აი რა შთაბეჭდილება დაგიტოვათ ამ პასაჟმა, რომელიც ახლა მე ზეპირად გაგეცანით მისი დასკვნითი სიტყვიდან? აი ეს პასაჟიც და მთელი ის პროცესებიც, რაც ვითარდება ციანიდის საქმიდან თითიდან გამოწოვილი, ეს არის ელისო კილაძის რაღაც გამოსვლები, ეს არის ლაზების ტერორისტებად გამოცხადება, რომელსაც ციანიდან საქმე და შეხება არ აქვს, არც ლოგიკური, არც სამართლებრივი, სწორედ ამტკიცებს იმას, რასაც მე თებერვლის თვიდან ვიძახი, ვაცხადებ და ამ აზრს ვჩები. ეს არის ჩემი კერძო პირადი აზრი და სამწუხაროდ მართლდება. დეკანოზის საქმე ეს არის ერთი დიდი პოლიტიკური სპექტაკლი, რომლის მიზანიც იყო საზოგადოების ყურადღების დაძაბვა და მობილიზება საპატრიარქოს ირგვლივ და შემდეგ მის ფონზე განვითარება სხვადასხვა მადისკრედიტირებელი
ფაქტორებისა. ერთ-ერთი იყო ეს თემა, რაც გასაგებია, რა შუაშია ელისო კილაძე, ანუ მაშინ პროკურატურამაც და გამოძიებამაც ითამაშა ამ სპექტაკლში მონაწილეობა, იმიტომ რომ ციანიდის საქმე ხო არავის არ უგონია. არა, ელისო კილაძე იმ შუაშია. ერთი წუთით რა, სხვადასხვა ელისო კილაძის გამოხტომა საერთოდ შეხება არ მაქვს ამ ქალბატონთან, რას გეჩოდა ვერ გავიგე. ამბობს იმას, რომ უშიშროების ministris მოადგილემო რუსეთის დაკვეთითო ტერორისტების პარტიაში იყო. სამი ხო, სამი აბსოლუტურად ხო და მაგას გეუბნები, რა შეხება ხციანით, ხო არაფერი. რა შეხება ჩემი ჩამოყვანილი სტუმრებიდან, ჩემი მეგობრები არიან ეს ხალხი და ჩამუკი თუ იმისთვის ლიდერი დევნილი არის, სიმართლეს გულზე ლიდერი, ომბუდსმენი ვენებს იჭრის, მთელი მას მედია იცავს, რა ლაზი მუსტაფა ის არის ტერორისტია? თურქეთის ელჩი და თურქეთის მხარე ორივეს ერთი და იგივე მუხლით ითხოვს. უბრალოდ ეს არის არა მუსულმანი, მუსტაფა არის არა მუსულმანი ლაზი, ბილადრო თქვა, ყველაფრის ხმა თქვენთან ადგილა, მაგრამ ვისაც გონიერება აქვს მიხვდება რა. გასაგები, ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ, ბევრი. ბატონ გიორგი, რა შეეხება თქვენს დასმულ კითხვას? მეუფე დიმიტრისთვის ჭდილის მიყენება იყო სწორედ ამ სპექტაკლის ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რომ პატრიარქს ასევე დიდი ჭდილი მიყენებოდა. დარტყმა შოერნა თეთრუაშვილზე, რომელიც მისი პირადი მდივარ რეფერენტი არის ამდენი წელიწადია და არ უშვებს ახლა ეს კაცი და ვერ გავიგე ჩვენ ან სად გაიზარდა კაცებს ველაპარაკები უბანში ან ჩვენ სამეგრელოში და იმერეთში და ამ კოლხეთში ვისწავლე რა ინდობა და როგორ შეიძლება კაცს აფასებდე თქვა პატრიარქს პატივცემდე და მის გვერდზე მდგომ ქალს ლანძღავდა 6 თვის განმავლობაში. როგორ შეიძლება ამ კაცს პატივცემდე პატრიარქს და მის ძმის შვილს, მის გაზრდილ ძმის შვილს, ერთ-ერთ თვალსაჩინო პიროვნებას, განათლებით, სულიერებით საქართველოს ეკლესიაში ასე ჩირხს ცხებდე. ეს ვიცი მისი ოჯახის, ვთქვათ, დაეჭვების მიზნით იყო შექმნილი და დღეს ჭორაობენ მთელი სქემა რაზე იყო ცეთ გათვლილი. საზოგადოება გადაიღალა, ხალხი არის გადაღლილი, გაღიზიანებული. აქ მუშაობს, რასაც დრო არ მაქვს და ვერ განმარტავ ხოლმე, მასმედიის გავლენის როლი. ეს ციგნები არსებობს, ვისაც უნდა ინტერნეტში მოიძიოს და ღიათდეს ეს. რა გავლენა აქვს მასმედიას, განსაკუთრებით საინფორმაციოს? 6 თვე აქ გრძელდება ისტერია. აბსოლუტური სიცრუე, 1000 ერთხელ მიხდება ხოლმე გამოსვლა. მე, რა ვიცი, ვნადირობ ამ პირდაპირ ეთერზე, რომ იქნებ ვინმე რაღაცა სიტყვა მათქმევინოს. ასე რომ ეს უკვე მესამე თქვათ ჩვენს ეთერში ბოლო ერთ კვირაში. ბატონ გიორგი, მოდით პატრიარქის ბოლო ერთ კვირაში კიდევ კარგი, კიდევ კარგი. პატრიარქის წარმომადგენელს უკაცრავად პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელს მოусმინოთ, თქვენ გაუგზავნეთ მოთხოვნა პრეზიდენტსაც, პარლამენტის თავმჯდომარესაც, სადაც საუბარი გაქვთ, რომ რაღაც ორმაგ მოქალაქეობის შესახებ მეტი ინფორმაცია იქნება მიცემული საზოგადოებისთვის, კონკრეტულ პირზე გაქვთ ეჭები, მოვისმინოთ რა თქმა კახა კოჟორიძემ. დიახ. კი ბატონო. სამწუხაროდ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ვრცელდება ინფორმაცია, რომ ადამიანი, რომელსაც შესაძლებელია ჰქონდეს ჩადენილი უმძიმესი დანაშაული, ცდილობს ყურადღება გადაიტანოს პრეზიდენტის აბსოლუტურად აბსურდული კრიტიკით. სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ესეთი ადამიანები ფიქრობენ, რომ პრეზიდენტის კრიტიკა იქნება ინდულგენცია. ჩვენ არასოდეს მსგავს აბსურდებს არ უპასუხობთ, თუმცა ცხადია, ყურადღებით ვაკვირდებით ჩვენც და ალბათ საზოგადოებაც, თუ რომელი პოლიტიკოსები ჩაებმევიან ამ ბინძურ თამაშში. ბატონ გიორგი, როგორც ჩანს, პასუხი უფრო მეტი არ იქნება თქვენს ღია მიმართვაზე. ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ერთი წუთი იქნება უპასუხოთ და დაგემშვიდობებით. კი ბატონო, არა, რა უნდა უპასუხო, რა დანაშაულზია საუბარი, ამას აცხადებს ფაქტობრივად პრეზიდენტი. რომ ვიც დანაშაულშია, ეჭმიტანილო თუ რაღაც ვერ მოვისურვე კარგად, ისინი ცდილობენ გადაიტანონ. ესე იგი მეო რაღაცაში დამნაშავე. კი ბატონო, მე ჯერ ერთი ჩამოვაცილე მთლიან საპატრიარქო არტემას, იმიტომ არც იურიდიულად, არც ნეობრივად არ ებმის და ჯერ თუ ის მუსტაფა ჩემი ლაზებია დამნაშავეები არიან, რა თქმა უნდა. შეიძლება მე მათი მეგობარი ვარ, მაგრამ ეგ დაამტკიცონ მაშინ მიმართონ პროკურატურას და დაამტკიცონ რაში გამოიხატება ეს დანაშაული და სიმართლისათვის დევნა არის ჩვენი ცხოვრების წესი და მაგ ვაჟბატონებმა პრეზიდენტს აპარატში ვარ მოკალათებული იმას უპასუხონ, ვის მისცეს ორმაგი მოქალაქეობა და ჩემ თემაზე კიდე მე ღიად დავდივართ, ან ძალიან დიდი ხანია თუ აქამდე იცოდნენ რომ დამნაშავე ვიყავი დანაშაულის დაფარვისათვის. ჩემო ვაჟბატონო, ვერ დავიმახსოვრე გვარი და კიდე პრეზიდენტო მარგველაშვილო რომ დასვეს მან კიდევ ერთი იმით მოიყვანეს და დასვეს. აი, ჩია ხალხმა. მაგის დაფარვისათვის ერთი წლი ხალხო, ჩემთვის არ აურჩევია ერთი წუთით რა, ეს ჩემი პოზიცია ხა. მიშას კრიტიკა შეიძლება და ედიკას კრიტიკა შეიძლება და ამის კრიტიკა არ შეიძლება?
რამე სალანძღავ სიტყვას ხმარობ თუ რაშია საქმე? სიტყვის თავისუფლების დამცველი უნდა იყო თქვენ, მე მგონი, ჟურნალისტი ხართ. არ არის ჩემთვის ეს აკაცი არჩეული და ვისთვისაც არის ერთმა შეარგოს. ხო და ამ ვაჟბატონმა ეხა განაცხადა იურიდიული სისულელე, რომ დამნაშავეებიო სტილობენო საკითხი სხვა თემაზე გადატანასო. თუ იცი შეკაიკაცო, რომ დამნაშავე ვარ და კიდევ ვიღაცებმა იციან, რომ დამნაშავე ვარ, რატო არ ეუბნებით ამ სათანადო ორგანოებს? პროკურატურას რატო არ მიმართავთ? რატომ არ იჭერენ ისინი ან იმათ ან მე? გასაგებია, უნდა დაგეცნობათ, დიდი მადლობა. ან იურიდიული წიგნი წაიკითხეთ ელემენტარულად საკონსულტაციო და გამოაქვეყნეთ იმ ადამიანების სია, ვისაც მოქალაქეობა მიეცა. გასაგებია, დიდი მადლობა გიორგი ანდრიაძე, საპატრიარქოს უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს. დღის ამბები ორზე დასრულებული, ახლა ბექა ბაციკაძე და საქმის კურსი, რომელსაც რამდენიმე წუთი წავართვით და ჩვენ ერთ საათში ისევ პირდაპირ ეთერში ვიქნებით.